Картули оценки мухарис да шантажи спонзаки. Алеко Элисашвилс жераром сторе дахла. Моменти мола параке бебиден сакартулос момавали гамоитанон. Вина пиреп шеслас парламентчи картул оценбастан эртад дрез да зустада. Партия мокалаке бис лидери амбобсром ту хелши гадсик цике булисарчевно цесеби екнеба саканом дебло органо шишева. Зура Джапаридис гамиджнули гирчелеби ки амбоберам ту хели суплеба дапир деба хвалиданве убариеро пропорциул арчевне бис мигебас. Эс арам холод мандат эбзеда танхме бистуси кнеба сакмарисия Имистуисац ром схва оппозиционерепсац моуцодон шесулискен. Схва оппозиционереби ки бойкоти шецкветас арапиребен да амбобеном парламентчи шесул ахла политикури харагерия. Шевдивар парламентчи да винц ме амас мабралепс ром шевди парламентчи ари убрало тутуци да сати таа одгавцем кодлас пасу. Пирдапир ге унебит ту ме икидан. Айс документеби, эс гарантия, ме чиреба хелши. Парламентчи шевал раткма унда. Исе гаих гахадес ро парламентчи арше гегонеба сам шеволос унда угалату. Алеко Элисашвилис ам органцхадеба шорис схваоба рамдениме саати да шецулили шит арсия. Ту жер кидев гушин Элисашвили ирцмунебода ром парламентчи аршедиода дгес гия тква ром ту саарчено системазе уцнебастан мулапаракеба шедгеба ис парламентари гахнеба. Формулас информациит Элисашвили оппозициасе убнеба ром мистуис гадамцходи централури саарчено комиссиис формиреба. Гамо уйде тава цеули да хелши мечирос ძალიან სერ ქვეყნის მომავლისთვის ჩვენი შვილებისთვის მომავალი საარჩევნო შეთანხმება ისეთი რომ წყალი არ უნდა გაზდიოდეს იქ არც ერთი ხვრელი არ უნდა კონდეს იმ საარჩევნო სისტემას და საარჩევნო კანონებს ბოკერიას პარტია დადის იმ შეხვედრებზე მარტო იმიტომ რომ გარეთ გამოიტანოს დეტალები ილაპარაკოს აურიოს ყველაფერი და საბოჟატაჟით არიან დაკავებულები ალეკო ელისაშვილის ბრალდებებს გიგა ბოკერია მალევე უპასუხა ევროპული საქართველოს ლიდერი ამბობს რომ ელისაშვილი პარლამენტში შესასვლელად მიზეზებს ეწებს თუმცა სამარცხვინო ფორმით აშკარა შტაბისტილება ასაფხოროთ რომ საბა Сезепс, что на арсус мисту сапер да убрали бы, вот сицруя, мрава сицруя, что ли, сатман и кадра, адрес та эхлад. Зура Джапаридис гангами чнули гирчелеби ки им шем тхоаши шевлен парламентчи твоц неба мат тавар мотхонас дагма. Лепс гирчелебис мотхона ги арчевнебис срулат пропорциули сарчевну системит да нуловани барьерит чатареба. Израиль далеко от Мостонс, а ведь чем ты сейчас можешь оценить? Маграм, чем от генерали компоненты, им из риску сейчас мы вывезли. Да, амбрдолаш, мы ничего не делаем. Сколько политиков и партий, видишь, гарда далеко все. Да, амбрдолаш, мы ничего не делаем. Национальный уровень мозга обазки. А ну если надо какой-то дискуссии, сделал бы что-то, как чем гарик консенсусы. Да, ара этманети тут, да, дискуссии гинеба. Ара сори арис, мизезат мопана, ромелиме, сколько оппозиционной партии с лидерис, да, а мы тогда с сабабис шекнарот, титкос, айс Салкеули адамьянеби Ариан Хелшеншелеби, та амитом исени дурахан Ариан судеби ми парламентшно шевиде. Националური მოძრაობის ლიდერი მისამ კომენტარში გიორგი ვაშაძის გუშინდელ განცხადებას გამოეხმაურა, სადაც ვაშაძემ თქვა, რომ ოპოზიციური ერთობა ჯერ კიდევ არჩევნების დროს ნაციონალურმა მოძრაობამ დაარღვია, როდესაც ისანში მას კონკურენტად ხატია დეგანოიძე დაუყენა. შეხვედრაზე მოსული ვაშაძე და მელია დღეს ერთმანეთს არც მიესალმნენ. Ახალი არჩევნები და პოლიტიკური პარტიების გათავისუფლება არის ნომერი 1 და 2 პრიორიტეტული საკითხები. გიორგი ვაშაძე დღეს ოპოზიციის შეხვედრაზე მისი პარტიის საარჩევნო სიის სახეებთან ერთად მივიდა. ყველა მათგანი ამბობს, რომ პარლამენტში შესვლას არ აპირებს. სანამ შეთანხმება არ შედგება, ჩვენ პარლამენტში შესვლას არ ვაპირებთ პირდაპირ გეუბნებით. კატეგორიულად ხალხს უთხრა, რომ არ შევდივარ და მე უცებ დაიჩემოთან, რომ არ შედიხარ და მე უცებ ისევე მშვიდად შექანდნენ, რომ ეს მორალური მხარეა. Партия Лелосопиши დღეს ყველა ოპოზიციური პარტია მივიდა მინუს ალეკო ელისაშვილი. ოპოზიციისთვის დღევანდელი შეხვედრა გადამწყვეტია. მთავარი საკითხი ოპოზიციის ერთიანი პოზიცია. 11 დეკემბრის გეგმებთან დაკავშირებით 3-საათიანი შეხვედრა გაიმართა ლელოსოფიში ოპოზიციური პარტიების ლიდერების. ეს შეხვედრა დასრულდა რამდენიმე წუთის წინ. ოპოზიცია შეთანხმდა იმაზე, რომ 11 დეკემბერს ისინი, ვინც არ შედიან პარლამენტში და დღეს გააკეთეს განცხადებები, რომ ვინც დღეს აქ იყო ლელოსოფიში, ისინი ცალსახად უარსამობენ საპარლამენტო მანდატებზე, გააკეთებენ ერთობლივ დოკუმენტს და ამ დოკუმენტს მოაწერენ ხელს, რის მიხედვითაც კიდევ ერთხელ გააჟღერებენ საკუთარ პოზიციას, რომ არა პირებ
ჩვენ პარლამენტში შესვლას უკვე 16-17 დეკემბერს კი მიმართავენ ინდივიდუალურად პარლამენტს იმისთვის რომ მანდატების დათმობაზე ოფიციალურად განაცხადონ უარი და შემდეგ უკვე წარიმართება პროცედურა რომ მათ მანდატების ანულირება მოხდება თუმცა ამ 3 საათიანი შეხვედრის განმავლობაში ცხარე კამათიც მიმდინარეობდა შიგნით შეხვედრის მიმდინარეობისას შეხვედრა მიმდინარეობდა დახურულ რეჟიმში თუმცა მთელი პერიოდის განმავლობაში ჟურნალისტებს გვესმოდა კამათის ხმა რომელიც გამოდიოდა შეხვედრიდან კამათი ჩვენი ინფორმაციით და არის დაზუსტებაც მოახერხეთ ოპოზიციურ პარტიების ლიდერებთან და ჩვენ წყაროებთან მიმდინარეობდა ორ საკითხთან დაკავშირებით პირველი თემა ეს იყო როდის უნდა მიმართონ ოპოზიციურ ლიდერებმა პარლამენტს მანდატებზე უარის თქმასთან დაკავშირებით პროცედურის მიხედვით როგორც გითხარით ეს უწევს 16-17 დეკემბერს თუმცა ოპოზიციური პარტიების სხვადასხვა წარმომადგენლები და მათ შორის იყო გიორგი ბაშაძე არ ეთანხმებოდა რომ მომხდარიყო მიმართო პარლამენტისთვის ასე სწრაფად ის მისი იდეა არის რომ ცოტა მოგვიანებით თუ კი საბოლოოდ იქნება ეს გაწყვეტილება მიღებული მიმართონ მოგვიანებით პარლამენტს და მოლაპარაკებებისთვის დაიტოვონ კიდე დრო ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი ინფორმაციით კამათი წარიმართა გიორგი ბაშაძესა და ნიკა მელიას შორის თუმცა კიდევ ერთ საკითხთან დაკავშირებით მიმდინარეობდა ოპოზიციის ლიდერებს შორის კამათი და ეს ეხებოდა უკვე უშუალოდ თარიღს როდის უნდა გამართოს მეხუთე რაუნდი დღეს მთელი დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია რომ მეხუთე რაუნდი ელჩებთან ფასილიტატორებთან ჩანიშნული არის ხვალ 11 საათზე ეს რამდენიმე მხარე თქვა ერთი ირაკლი კობახიძე თქვა რომ ხვალ იყო შეხვედრა ასევე კარ ჰარცელმა დაადასტურა რომ ხვალ 11 საათზე იყო შეხვედრა და გამართებოდა მეხუთე რაუნდი თუმცა დღეს ოპოზიციონერი ლიდერები ამბობდნენ რომ ხვალ შეხვედრა ჩანიშნული არ არის ამ შეხვედრის შემდეგ და ერთ-ერთ საკითხი სწორედ ეს იყო რომ რამდენად აქვს აზრი ამ მოლაპარაკებების გაგრძელებას მაგრამ შემდეგ რაც ირაკლი კობახიძემ ასეთი ხისტი განცხადება გააკეთა ოპოზიციური პარტიების მისამართით და ფაქტობრივად ის დაემუქრა პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ ლიდერებს როგორც გითხარით შეხვედრა გაგრძელდა 3 საათის განმავლობაში და შეთანხმება რაც ოპოზიციის ლიდერებმა გააცნეს შემდეგ ჟურნალისტებს არის ის რომ შეთანხმები კიდევ ერთხელ ერთი დოკუმენტს შეიმუშავებენ ბოიკოტი გრძელდება. ვინც არ უნდა გამოაკდეს, მე დარწმუნებული ვარ, რომ 11-ში მაინც მარტო მოუწევს ქართულ ოცნებას ჯდომა. ხელი მოეწერება ყველა იმ 7-8 პარტიის მიერ, რომელიც ფორმალურად ითვლება ბარიერ გადალახულად, ხელი მოეწერება ეგრეთ წოდებული პარტიული სიების ჩახსნას. 17 დეკემბერს უკვე ინდივიდუალურად ყველა ის ფორმალურად გასული დეპუტატი დაწერს გადაწყვეტილება ასეთია, რომ დაწერს განცხადება დებატს და ინდივიდუალურად უკვე დატოვებს პარლამენტს. 11 დეკემბერს ოპოზიცია კიდევ ერთხელ უკვე საჯაროდ წასდგება საზოგადოების წინაშე უკვე დაწერილი განცხადებებით ხელში დასტურად იმისა, რომ არავინ არ იღებს ბიძინა ივანიშვილის საპარლამენტო მასკარადში მონაწილეობას. ზეგ, ხომ არის ზეგ, პარასკევი დღე, 11 დეკემბერი. ყველანი დარწმუნდებით, ვინ დრჩება ოპოზიციაში და ვინ გადადის ქართულ ოცნებაში. დღეს ჩვენ კობახიძის პირით გამოგვიცხადეს ომი სრულად ოპოზიციას, ასევე მედიასაც გამოგიცხადეს ომი, რაც არ უნდა გააკეთოს ბიძინა ივანიშვილმა. საქართველოს 21 საუკუნეში არ მოითმენს ერთპარტიულ პარლამენტს. ამათი არის იმასთან დაკავშირებით, თუ რა გზით უმჯობესია მოპოვებული იქნას ხელახალი ან ვადამდელი არჩევნები. ჯერ კიდევ ოპოზიცია არის მეტნაკლებად ესე ვთქვა ერთიანი, არ მინდა რაიმე სხვა ვთქვა. თუ ასე არ მოხდება და რომელიმე კოლეგას ნერვები უმტყუნებს და პირდაპირ ვიტყვი გაიყიდება, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა კომენტარები მე იქნება. კობახის განცხადება იმდენად ცუდი იყო ამ შემთხვევაში, რომ ალბათ ძალიან სერიოზული რაღაც უნდა მოხდეს, რომ უბრალოდ მოლაპარაკებას აზრი ქონდეს. მე არასდროს არ ვარ წინამდებ მოლაპარაკებების, მაგრამ მეორე მხრივ ისიც უნდა გვესმოდეს, რომ უბრალოდ დროს ხარჯვა რომ მოვიდეთ და დავსდეთ სადმე და ველაპარაკოთ, ამასაც აზრი არ აქვს. მე ვერ ავიღებ პასუხისგებლობა თელ ოპოზიციაზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ გირჩი არ იქნება პარლამენტში.
Велдеби, дипломаты визган, шехмиане бас, родизгай мартеба, дреспикров, зален, да, амзима, полный, батоник, обах, визган, схадебам, амсаки, танда, кавширеби, разве, схангли, желуба, конда, и хом, визган, схадеба, ширага, чему того, забеби, когда тулептанда, схадеба, процедура, танда, кавширеби, тунца, хода, перегада, и фара, им негативный компонент. Чуен, дрес, хуэла, процедура, дрес, нахет, хуал, гвек, неба, политику, сапчер, скома, сад, саблога, отхотлевец, не вижет. Аравитари, да, переспирева, хах, но, если, че, улебри, сам. Мушал процессы, хоп, танца интересов, хватерс, эртнишнелонат, пигда бергетхуит, эртнишнелонат, аршесула, а корея зеар. Убрал ганхилу айхо, рамаца эскаматигаму и чуя, пигда бергетхуит, обахидзис, сибрдзинеси, труи сакуа. Эртнишнелонат, чев тахтит, аршесула, зевин, чеви да, угой, нагам, отхадат, хо, и цит. Ара, винара, рисасети, вин, чесуа, спикро. Ихо, аста, гасула, камуцула, Сагитхебзе, Саболо Джамчи Шевтамтит, Тертмет Декемберс, Эгрец Одебули, Аралегитимури, Парламент из Параллела, Оппозиция Шейкрибеба, Моацев сам Нишнолан документ схелс, Пируэли Эс Кахлау Тисром, Чен Аралегитимура Дуцновт Ам Парламент, там Мовитхот Хелахала Арчевнепс, Амавит Рос Мохтеба Сиемис Чахсна, Эгрец Одебули Сарчевну Сиемис Чахсна, там Эсамем Нишнолан документ, Ромасац индивидуально Моацев Из халхи винс как да играть сюда вул как албе вули арчевне бы шедегад парламент из цели да цели индивидуал канц хаде бас. Амдром да гаур ковали ародис гай мртеба мен хуте раунди да севе оппозиция шабо бендром тертме декем брамде аутс лебат гай мртеба киде верти шехудра оппозиции супро деталурат гай улиан документи шинарта тертме декем брсу кои сини официалурат муазерен парламент из пирвали схтомис параллелурат ам документ хелс.